Sagamoshi dobisa opozitsiis akhali taktika da damzghovi versia Eurokavshiris tserobis kandidatis statusi mkatsri pirobebit. Opozitsiis utsuleli ritorika da martveli gundis shepasebebi. Sakhalkho damtsveli Nika Guaramias ganachens arsebitat dausabutebels utsodebs da prezidents mimartavs patimari sheitsqalos. Martveli gundistvis Nino Lomjaria funktsia dakarguli ombudsmenia. Parlamentul თავმჯდომარის ანგარიში ოპოზიციის შეურაცხმყოფელი განცხადებების ფონზე, შალვა პაპუაშვილის მთავარი გზავნილები და მორიგი მხარდაჭერა უკრაინას. Ქალაქი ლისიჩანსკი, ყველაზე ცხელი წერტილი პუტინის ომის 105 დღეს. Უკრაინის აღმოსავლეთით აქტიური საბრძოლო მოქმედებები აწყდება. სევერო-დონეცკი და სლავიანსკი ოკუპანტების მთავარი სამიზნეა. Შვიდობის უყურებთ ქრონიკას ლევან ჯავახიშვილთან და კეთი ქაშაკაშვილთან ერთად. Კანდიდატის სტატუსი მკაცრი პირობებით. Ოპოზიცია ახალ ვერსიაზე ალაპარაკდა. Salome Samadashvili დარწმუნებით ამბობს, რომ საქართველოს ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის უპირობო სტატუსს ვერ მიიღებს. Ოპოზიციის რიტორიკა უცვლელია, თუმცა მძიმე და კრიტიკული განცხადებების მიუხედავად ამბობენ, რომ მათი შეფასებები ევროპელი ლიდერების გადაწყვეტილებაზე გავლენას ვერ მოახდენს და ნებისმიერ შესაძლო სცენარზე პასუხისმგებელი ხელისუფლებაა. Მართველი გუნდი კი ოპოზიციის ახალ ტაქტიკასა და მათ მიერ შემუშავებელ დამზღო ვერსიაზე საუბრობს. Ნათია სონღულაშვილის სიუჟეტი. Europarlamentul გაგზავნილი წერილის შემდეგ პარლამენტის თავმჯდომარემ ევროპას საპარლამენტო ტრიბუნიდან მიმართა. Დიპლომატიური კორპუსის წინაშე შალვა პაპუაშვილმა პოზიტიურ მოლოდინებზე ისაუბრა და კიდევ ერთხელ თქვა, რომ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მინიჭებით შეუძლია საქართველოს არაკეთილ მოსურნეთა შესაძლებლობები შეზღუდოს. Eurocavșiri, გადაწყვეტილების მოლოდინში ვართ და აქტიურად მუშაობთ ევროკავშირთან და მის წევრ ქვეყნებთან პოლიტიკური მხარდაჭერის მობილიზების კუთხით. Reformele განხორციელებაში საქართველოს განვლილი წლების შედეგების და გამოცდილების გათვალისწინებით გვაქვს მოლოდინი, რომ ევროკავშირი პოზიტიურად უპასუხებს ჩვენი ქვეყნის ძალისხმევას და ჩვენი ხალხის მტკიცე სურვილს. Წევრობის კანდიდატის სტატუსის მინიჭებით ევროკავშირს შეუძლია დაადასტუროს ჩვენი რეგიონისადმი გრძელვადიანი ინტერესი და შეზღუდოს საქართველოს არაკეთილის მოსურნეთა შესაძლებლობები. Radicaluri opoziția ისევ ამტკიცებს, რომ კანდიდატი ქვეყნის სტატუსისთვის მუშაობს, თუმცა ამის პარალელურად საჯარო კომენტარებშიც კი ისინი მუდმივად ხას უსვამენ თუ როგორი მძიმე ვითარებაა და როგორ არ ეკუთვნის ქვეყანას კანდიდატის სტატუსი. Საკუთარ განცხადებებში პრობლემას ვერ ხედავენ და ხელს ისევ ხელისუფლებისკენ იშვერენ. Მეტიც დღეს უკვე სალომე სამადაშვილი პირობებზე ალაპარაკდა. Დეპუტატი ამბობს, რომ სტატუს მძიმე პოლიტიკური პირობებით მოგვცემენ. Ესეთ ქვეყანას რაიმე უპირობოდ კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მიღების შანსი რა თქმა უნდა არ აქვს, იმიტომ რომ ოლიგარქებისგან გათავისუფლება ჩვენს რეგიონში ქვეყნების დღეს ეს არის მთავარი განცხადებული პოლიტიკა ევროკავშირის და ცხადია ოლიგარქის მიერ მართულ ქვეყანას კანდიდატი ქვეყნის სტატუსს უპირობოდ არავინ არ მიანიჭებს. Ქართული ოცნების პოლიტიკის გამო რეალურად მართლა პრობლემა არის, რომ კანდიდატი სტატუსი მიიღოს ქვეყანა. Ნაცვლად იმისა, რომ ქართულმა ოცნებამ ოპოზიციას დააბრალოს ნეგატიური პასუხი და გადაწყვეტილება, მნიშვნელოვანია, რომ მათ აიღონ პოლიტიკური პასუხისმგებლობა და იმუშაონ იმაზე, რომ ქვეყანამ უპირობოდ მიიღოს კანდიდატის სტატუსი. Ჩემთვის ნომერ პირველი ამოცანაა, რომ კანდიდატის სტატუსი მივიღოთ. იქნება პირობით, პირობის გარეშე. Მე პირადად ვაპირებ ბრიუსელში ჩასვლას, სწორედ იმ დღეებში, როცა ეს გადაწყვეტილება იქნება, რომ ინდივიდუალურად ვიმუშაო ყველა ევროპელ ლიდერთან, ევროპარლამენტარებთან. Მართველი გუნდის შეფასებით რადიკალური ოპოზიცია ლობისტებთან ნეგატიური შედეგისთვის აქტიურად მუშაობს. Ახლა კი საუბარი დამზღვევ ვერსიაზე დაიწყეს. Ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის განცხადებით თუ გეგმა ჩავარდება, ოპოზიცია მკაცრი პირობების მიღწევას ცდილობს. Უმრავლესობაში ამბობენ, რომ ოპონენტები არა ხელისუფლებას, არამედ სახელმწიფოს ებრძვიან. Მათი გეგმა ძალიან კარგად იცით. Ხელისუფლების გადატრიალებამდე და მათ ილუზიაში საქართველოს და მეორე ფრონტის გახსნამდე მიდიოდა. Მაგრამ დღეს თუ ისინი ხედავენ, რომ ამისი შანსები შედარებით ნაკლებია, ეხლა უკვე დაიწყეს ამავდროულად მეორე დამზღვევ ვერსიაზე მუშაობა, რომ იქნება ასე თუ არ მოხდა, რასაც ისინი გეგმავენ. Ასე თუ არ მოხდა, ამ შემთხვევაში იმას მაინც მივახციოთ, რომ კაცრი პირობები ჩაიწეროს, რომ ამან საქართველოს აღწყვეტება გამოიწვიოს. Არც უკრაინიდან და არც მოლდოვიდან, ქვეყნის შიგნიდან და არც ქვეყნის გარეთ მათი რომელიმე პოლიტიკური შიდა ჯგუფის ლობისტი არ მუშაობს
am cuvântul să te năgădui că gădat cu telebaze, dar e sări să am tucarul realu baro. Să cartul oși gmidan, da mati am gmid. Concretul zâle bici. Lobiste bici. Lobirebe, să cartul oși năgădui că gădat cu telebaze. Opoziția zirtat să sori tamiti arista ca o bolirom. Cuvântul mi-mart tamazia nebel, gând să să cartul dezinformația să arceleb, să rătșum tauaria, dar ați pălăs didi problema mi-mart cineame moralul ricotrid, să tșadian își ni Bruxelles și dau bralot tuilebs arceleben. Tumtăm eu credeau tamisam, eu credeau matia damangreveli. Sunt cu at mușa obisa, cei mai înțe media nu tot când scobili. Uarist cum a zogadat zalian arăsor signals gazanis asebe Moscovși. Rogori Ikneba, Eurocavșiris gzavnili ocupanti Rusetis mimart tvis bolos gairkueva. Eurocomisiis shepasebis shemdeg sabolo gadatsqvetilebas evropeli liderebi miigeben. Siujetis avtori guertsteba, natia Europarlamentis prezidentma dges gaaketa komentari man preskonferentsia Ukrainis parlamentis tavchdomarestan ertad gamarta saintereso rasatsxadebs Roberta Metsova. Europarlamentis prezidenti ghia da ambobs rom Evropis kari ar unda daikhuros da am gzavnils da afiksirebs evropul sabchoshits Roberta Metsolas ganzxadebit samive kveqana Sakartvelo Moldova da Ukraina ekutnis evropul ojakhs. Dresgan vihilaut am sakitxs Ukrainis rada spikertan iseve rogorc chems kolegebtan Moldovidan da Sakartvelodan. Evroparlamenti atskhadebs ukidureset mkapiod rom im kveqnebistvis romlebits Evropas tavian tsakhlad miichneven kari ar unda daikhuros. Es ekheba qvela kveqanas romelmat cheitana ganatskhadi Eurokavshiris tsavrobaze da surs evropul ojakhs sheuertdes. Evroparlamentchi svadasva politikur jgubs tu kitkhavt, isini akhseneben kveqnebs romlebits elodebian Eurokavshirshi gatsevrianeb. Chemtuis es poziția aris mkapio. Am tăși Europoli sabčos xtomaze tsavigeb Europarlamentis urqev gzavnils. Dges me dava dasture rom Ukraina ekutnis Europul ojakhs da chven mas miveselmebit iseve rogorc sva kveqnebs romlebits Evropas tavian tsakhlad miichneven. Dges komentari gaaketa Saprangetis elchmat Sakartveloshi ambobs rom magidazia bevri shesadzlebloba da mnishnelovani aris rom Sakartvelo aris momzadebuli aseve misi tkmit mnishnelovania rom qvela politikuri zaris mkhridan iqos erdgvari valdebulebebi. Madloba es Natia Songulashvili iqo. Eurokavshiris umaglesi tsarumadgenili Josep Borrelli Sakartvelosa da Moldovistvis araletaluri samkhedro dakhmarebis zombis gazrdis tsinadadebit gamodis. Misi tkmit Ukrainis, Sakartvelos, Moldovisa da Samkhret Kavkasiis kveqnebis mkhardaqera akhla upro mnishnelovania vidre odesme qopila. Sagareo da usaptqoebis sakitkhebshi Eurokavshiris umaglesi tsarumadgenlis tkmit tsinadadebas is ivnishshi tsaradgens, rata Eurokavshiris sabchom sabolo gadatsqvetileba ivlishshi miigos. Ჩვენ საქართველოსა და მოლდოვასთვის არალეტალური სამხედრო დახმარების ზომების გაზრდის წინადადებით გამოვდივართ. Ეს ხელს შეუწყობს ლოგისტიკის, კიბერთავდაცვის, სამხედრო სამედიცინო, საინჟინრო და მობილობის შესაძლებლობებს. Ამ წინადადებას ივნისში წარვადგენთ, რათა საბჭომ ივლისში მიიღოს. Უკრაინის, საქართველოს, მოლდოვასა და სამხრეთ კავკასიის ქვეყნების მხარდაჭერა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ოდესმე. Ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენი პარტნიორების მხარდაჭერას და მათთან კავშირების განმტკიცებას. Სახალხო დამცველი ნიკა გვარამიას განაჩენს არსებითად დაუსაბუთებელს უწოდებს. Ომბუდსმენი პრეზიდენტს მიმართავს გამოიყენოს მის ხელთ არსებული შეწყალების უფლება მოსილება. ლომჯარიას მიმართვას პრეზიდენტმა კონკრეტული პასუხი არ გასცა იტალიაში ოფიციალური ვიზიტით მყოფმა სალომე ზურაბიშვილმა, მხოლოდ ის თქვა, რომ შეწყალება მისი დისკრეციული უფლებაა. ოპოზიციის ნაწილი სალომე ზურაბიშვილს ურჩევს გაითვალისწინოს სახალხო დამცველის დასკვნა. მართალ გუნჩი კი მიაჩნიათ, რომ ნინო ლომჯარიას დასკვნა პოლიტიკურად მიკერძოებულია, მათივე თქმით ომბუდსმენმა ფუნქცია დაკარგა და ნაცნაური მოძრაობის დამცველად იქცა. ნინო არხულიანის სიუჟეტი. Ერთი პასუხი არ მევალება, არ ვაკეთებ საზღვარგარეთ განცხადებებს შინაურ საქმეებზე და მით უმეტეს შეწყალებაზე, რომელიც არის ჩემი დისკრეციული უფლება. საქართველოს პრეზიდენტი ნიკა გვარამიას შეწყალების საკითხზე ისევ არც კის ამბობს და არც არას. ეს სალომე ზურაბიშვილის პასუხია იტალიიდან თბილისში ნინო ლომჯარიასთვის, რომელიც მთავარი არხის დირექტორის შეწყალებას ითხოვს არგუმენტით, რომ საქმე დაუსაბუთებელი, განაჩენი კი კანონთან შეუსაბამოა. Ბოლო წლებში შესწავლილ სისხლის სამართლის განაჩენებს შორის ყველაზე დაუსაბუთებელი ის საკითხები, რაზეც არის მსჯელობა საქმეში წარმოადგენს თავისი შინაარსით საკორპორაციო სამართლის განსჯად საკითხებს, თუმცა არც ერთი სიტყვა
და არც ერთი მსჯელობა დასაბუთებული კვალიფიციური არ ხდება სასამართლოს გადაწყვეტილებაში. ნიკა გვარამიას შეწყალება ომბუდსმენს უნდა, თავად ნიკა გვარამიას კი არა. პატიმარმა მე-12 პენდენციური დაწესებულებიდან დღეს ადვოკატს დააბარა, რომ პოზიციას არ ცვლის, მაგრამ არ უკვირს, რატომ ითხოვენ სხვები მის შეწყალებას. Guestmish trend ro isenits khedaven protsesebs ro es ari politikot motivirebuli. Sakhalkho damtsvelis daskna samartlebrev sakmeze mnishnolovani yuridiuli dokumentia patimris gulshematkivari politikosebistvis. Opozitsiats shetsqalebas itkhovs tanats dauqovnebliv. Rodesats arsebobs amdeni damoukidebeli mosazreba kvalifitsiuri samartlebrevi ganchenis dausabutebobasdan da ukanobasdan dakavshirebit. Me fikrob es damatebiti argumenti unda iqos prezidentistvis mschelobisas. Valdebulebats aris o kveqanashi samartlenobis damkudrebas sheuqos kheli da miigos samartleni da obyektori gadazqvetelebebi. Sakhalkho damtsvelis daskna da motkhovna ara adekvaturat chepasta dges sakhelisuflebo partiashi. Kartulotsnebas ombudsmenis obyekturobashi ეჭვიში აქვს და უკვირს შეწყალების სურვილი, მაში როცა საქმეს გავლილი ჯერ მხოლოდ ერთი ინსტანცია აქვს. ნინო ლონჯარია სამწუხაროდ ამის ხმა რომ იწევს იმიტომ რომ ჩვენი არჩეულია ნინო ლონჯარია. Am bolo dros ganshakutrebits ara sakhalkho damtsveli aramed natsebis sakhalkhod damtsvelad gadaiksa da es aris misi bolo misia da funktsia rogorchats imet sheuratsqopta da ekha prezidentis institutidan eludeba shetsqalebas es vlad logikuri angonia magram jer chven unda gavixsenot jer chven unda gavixsenot is adamianebi chemi azri tu gainteresebt es piradi azria chemi ის ადამიანები, ვინც არა 7 მილიონისათვის, არამედ რამდენიმე 1000 თუ 10000 ლარისთვის და მისი ზიანისთვის და მსგავსი ზიანისთვის შედან ციხეში და თუ შესაძლებელია დაიწყოს იქიდან და მერე გადავიდეს მილიონების გამფლაგველზე. შეიძლება სახალხო დამცველმა გააკრიტიკოს სასამართლოს გადაწყვეტილება, გააანალიზოს ის გადაწყვეტილება, მაგრამ პრაქტიკულად თავი დააყენო სასამართლოს ადგილას და მიმართო პრეზიდენტს რომ შეიწყალე, იმიტომ რომ სასამართლომ თურმე უკანონო გადაწყვეტილება გამოიხდიტანა, ესეთი მსგავსი რამე არ მახსენდება. ძალიან სავალალოა, როდესაც ხედავთ, რომ ის ძალიან ხშირად შედის თქვა პრეზიდენტთან ან ორ ასეთ ამოჩემებულ ელიტურ პატიმართან, ელიტური ბრწყალებში, მაგრამ როგორც წესი პატიმრებთან საერთოდ არ დადის და როცა დადის მაშინაც სამწუხაროდ სწვენით ხდებიან ის პატიმრები, იმიტომ რომ ვერ ხედავენ მასში თავის უფლებების დამცველს. ვიდრე პრეზიდენტი გადაწყვეტილებას მიიღებს, სახელმწიფო ბრალდება ამბობს, რომ რუსთავი ორის ყოფილმა მენეჯმენტმა ტელეკომპანიაში გავლენების დაკარგვის წინ კომპანიის გაკოტრება გადაწყვიტა. არხის სარეკლამო დრო გაასხვისა და მოგება ტელეკომპანიის ნაცვლად პირად ინტერესებს ხმარდებოდა. საუბარია დაახლოებით 7 მილიონ ლარზე. Სიუჟეტის ავტორი გვერდება ნინო. გარდა ოფიციალური მიმართვისა, საინტერესოა იყო თუ არა პირადი კომუნიკაცია სახალხო დამცველსა და პრეზიდენტს შორის, რას ამბობს თავად ნინო ლომჯარია. Ქეთი, სახალხო დამცველი ნიკა გვარამიას შეწყალებას დღეს ითხოვს, თუმცა დღეს ნინო ლომჯარიამ არ დამალა, რომ გვარამიას საქმესთან დაკავშირებით საქართველოს პრეზიდენტთან კომუნიკაცია მაშინ ჰქონდა, როდესაც მთავარი არხის დირექტორი დააკავეს. ლომჯარია განმარტავს, რომ მას სურდა, რომ პრეზიდენტისთვის ამ საქმის სამართლებრივი დეტალები გაეცნო, თუმცა პრეზიდენტის პასუხი იყო მხოლოდ მადლობა, შესაბამისად ეს შეხვედრა არ შედგა. სალომე ზურაბიშვილი, როგორც მაყურებელმა მოისმინა, ჯერჯერობით არ ამბობს რას აპირებს ნიკა გვარამიასთან დაკავშირებით, თუმცა დღეს ამ საქმეზე მას არ უთქვამს არა და არასდროს, როგორც ეს პრეზიდენტისგან მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით მოვისმინეთ. სავარაუდოა, რომ პრეზიდენტი საბოლოო პასუხს იწყალებს, თუ არა მთავარი არხის დირექტორს იტყვის მას შემდეგ, რაც ოფიციალური ვიზიტიდან დაბრუნდება. ის ახლა იტალიაში იმყოფება და როგორც დღეს მან განმარტა, ქვეყნის შიდა საკითხებზე ქვეყნის გარეთ განცხადებების გაკეთებას არ აპირებს. Პირდაპირ ეთერში ნინო არღულიანი საუბრობდა. Parlamentul este aruncat în angarișe opoziției și urat cu peliganța de bebi sponsor, și alu papuașului sunt tavari examinele bide murigim hardacerea Ucrainei. Parlamentul este aruncat în cartole halchis istoriul arceva în sada Eurocav și rice eurobis candidati statusi smulodin zevțladi sau bra. Sudomas hmauri zgarșe arceaulia opoziției zbral de bebs, martueli gundis critica mohua. Kitwa pasuhis dasule bishem de xagalum de blurganoși debate bits gaimarta. Parlamentul este aruncat în angarișe sagmasrobeli helisuflebisada diplomatiuri corpusis, țarumat genebice strebodne.
Cartuali Halkis istoriul Iarcevani da Eurocaușirist Eurobis candidatis statusis Molodini Iho, Isritat Spirulma Canum Debelma Angarișist Artgena Daitsko, Shalva Papuashulma Isa Obrasa Cartuolos Tineșiar Sebulgamut, Oepsada Ucraina și Mim Dinare Omse, Haziga Ustua Imasrom Sakartuolos Parlament Iho, RTT Pirveli, Romelmas Cerkidev, Omistat Rebam de Miho, Ucrainis Mhardam Ceri Rezoluția. Tres, Vimkopebit, Imkuaglis Parlament și Romelmas Cedzlo, Bolot Levis Urtules, Sarta Șoriso, და საშინაო გამოწვევებთან განკლავება, მშვიდობის შენარჩუნება და მოქალაქეთა უსაფრთხოების უზრუნველყოფა. Ამასთან ერთად, განსაკუთრებულ შეშფოთებას იწვევს რუსეთის სამხედრო აგრესია უკრაინის წინააღმდეგ. Საქართველომ მტკიცედ უჭერს მხარს უკრაინის სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში. Უფრო მეტიც, საქართველოს პარლამენტი იყო ერთ-ერთი პირველი, რომელიც რუსეთის აგრესიის დაწყების შემდეგ მხარდაჭერის გამოსახატად საპარლამენტო დელეგაციით ესტუმრა უკრაინელ კოლეგებს კიევში. 2021 წელი რომ საქართველოს პარლამენტისთვის რთული იყო, დღეს შალვა პაპუაშვილმა საზოგადოებას კიდევ ერთხელ გაახსენა. Საკანონმდებლო ორგანოს წინაშე არსებულ გამოწვევად კი ოპოზიციის ბოიკოტი და არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებული უსაფუძვლო ბრალდებები დაასახელა. Მოქალაქე და მხარდაჭერით უკმაყოფილო პარტიებმა ბოიკოტი გამოუცხადეს პარლამენტს, რითიც შეზღუდეს ნორმალური და ჯანსაღი საპარლამენტო ცხოვრება. Არჩევნებს გაყალბებულს უწოდებდნენ იმის მიუხედავად, რომ ვერ წარმოადგენს ვერც ერთი კონკრეტული ფაქტი ისეთი არსებითი დარღვევისა, რომელსაც შეეძლო არჩევნების შედეგების ლეგიტიმაციის კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენება. Გასული წლის საპარლამენტო საქმიანობის შეჯამებისას პირველმა კანონმდებელმა გამორჩეული კანონპროექტები ჩამოთვალა და დეპუტატებს ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულების პროცესიც გააცნო. თქვა, რომ 2021 წელს პარლამენტმა 13 დირექტივა და რეგულაცია გაითვალისწინა. Წინა 46 საერთაშორისო ხელშეკრულების რატიფიცირება მიიღო რეზოლუცია საგარეო პოლიტიკის შესახებ და პოლიტიკური პარტიების ერთობლივი განცხადება საქართველოს ნატოში ინტეგრაციის მხარდაჭერის შესახებ. Თავისი მნიშვნელობითა და შედეგებით გამორჩეულია შემდეგი საკანონმდებლო ცვლილებები. Არსებითი საარჩევნო რეფორმა, კერძოდ, გახსოვთ, რომ იყო შექმნილი სამუშაო ჯგუფი, რომლის ფარგლებშიც პოლიტიკურ პარტიებს შორის მიღწეული შეთანხმებით გაუმჯობესთა საარჩევნო კანონმდებლობა არჩევნების გამჭვირვალობის, პლურალიზმის და ეფექტიანი ადმინისტრირების მიმართულებით. Ამას გარდა პარლამენტმა მიიღო ცვლილებები ლატარიების, აზარტული და მომგებიანი თამაშების მოწყობის შესახებ კანონში. Სურს ყურადღება გავამახვილო საქართველოსა და ევროკავშირის შორის ასოცირების შესახებ შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულების შესრულებაზე. 2021 წელს პარლამენტმა მოახდინა საქართველოს კანონმდებლობაში 13 დირექტივისა და რეგულაციის გათვალისწინება. Ანგარიშის წარდგენის შემდეგ დეპუტატებმა პარლამენტის თავმჯდომარეს კითხვები დაუსვეს. Გამონაკლისი არც დღევანდელი დღე იყო და ოპოზიციამ შეურაც მყოფელი განცხადებების გამო ქართული ოცნებისგან ისევ კრიტიკა მიიღო. Მე ბრძანეთ, რომ პრეზიდენტ ზელენსკის არ მოუმართავს მსგავსი წინადადებით. Დღემდე ზელენსკი მიმართა ფაქტიურად ყველა დემოკრატიული ქვეყნის პარლამენტს და ჩვენი ინფორმაციით ყველა ამ პარლამენტმა მოიწვია ის თავად სიტყვით გამოსასვლელად. Rato da iblocka es iniciativa Gushin Kobakhidzis gamosvlasna dakavshirebit ras fikrobt. Mitsevs kholme Kalbatonis Samadashvilis mosmena. Me ver khvdebi rame davashavet am Kalbatonis tsinashe ratonalobashi gvelaparakebot. Erti khelmotsaruli diplomati khar, romats 2008 tsels, sadats Rusetis agresiam chveni 20% sheitsira, sadats sheitsira chveni gmiri bichebi. Ჩვენს უამრავ დედაშავებს ჩააცვა, შენ იმდენი მოახერხე, რომ სანქცია ვერ დაგიწესებია ერთი სახელმწიფო მხრიდან. Იმდენი გააკეთე, რომ რეზოლუცია მიაღებინე, შენს გუნდს ხარი დააჭერინე, სადაც ქართველი ბიჭები დაადანაშაულე ომის ესკალაციაში. Როგორ შეიძლება უფრო მეტად ჩავრთოთ? თქვენი ხედვა მაინტერესებს ოპოზიცია ამ პროცესში, რომ უფრო აქცენტირებული იყვნენ მათ შორის მათი ამორჩეულის დაკვეთაზე. საქართველოს პარლამენტისთვის მიმართვის სურვილი, რომ ვოლოდიმირ ზელენსკის არ გამოუთქვამს ეს, შალვა პაპუაშვილმა ოპონენტებს კიდევ ერთხელ განუმარტა. Ასევე შეახსენა, რომ საქართველოს მხრიდან გამოხატული სოლიდარობის პარალელურად უკრაინის ხელისუფლებამ ელჩი გაიწვია. შალვა პაპუაშვილმა ისიც ახსნა, თუ რატომ ვერ ხერხდება გარკვეულ საკითხებზე ოპოზიციასთან თანამშრომლობა. სამწუხაროდ, ნაციონალური მოძრაობა თავის თავს იქცევს ჩიხში. ოპოზიციის ეს ნაწილი, მასთან ყოფი ასევე სხვა ჯგუფები, ეფუძნებიან ისეთ პოლიტიკურ კონცეფციას, რომელიც ჩიხურია, რომელიც თავისთავად გამორიცხავს რაიმე თანამშრომლობას. Არც ერთხელ უკრაინის პრეზიდენტს არ გამოუთქვა სურვილი და ალბათ არის ამის მიზეზი და მე ვარაუდობ ამის მიზეზი რაც შეიძლება იყოს. ევროპაში არ არის არც ერთი ქვეყანა, საიდანაც უკრაინას გაწვეული ხავს ელჩი.
სხდომაზე ხმაური რამდენჯერმე იყო დღეს ქართული ოცნება ყველაზე ხშირად სალომე სამადაშვილს ახსენებდა რომ კოლეგების მიმართ მისი განცხადებები ყოველთვის შეურაცხმყოფელია ოპოზიციონერმა დეპუტატმა დაზუსტებებისთვის განსაზღვრულ დროს სახელისუფლებო გუნდს ლოგიკური მეტყველება დაუწუნა ერთ რამეს ვიტყვი მე ირჩევდი თქვენ ბატონო შალვა დაიქირავოთ ბატონ ლევან ბერძენიშვილი და თქვენი უმრავლესობის წევრები ავარჯიშოს ლოგიკურ მეტყველებაში კაბატონი სალომი გამოვა, ჩართეთ წამზომი. აი პირდაპირ ჩართეთ წამზომი და დაელოდეთ თუ პირველივე აი ერთ წუთში არ იქნება ზიზღის რამე სიტყვა. აი დაელოდეთ თუ გაძლებს ერთი წუთი მაინც თუ გაძლებს რომ შიგით ზიზღი არ გამოვიდეს. მამუკამ დინარაძემ ოპოზიციას ბრალდებების უსაფუძვლობაზე მიუთითა. შეახსენა როგორი დამოკიდებულება ჰქონდათ საკუთარი ჯარის მიმართ იმ ადამიანებს რომლებიც ახლა უკრაინის საკითხს სპეკულაციებისთვის იყენებენ. სწორია, მართალია. Რომ თუ ქვეყანაში ხელისუფლება და ოპოზიცია შეძლებს რაღაცა მიახლოებულ სიხშირეებზე საუბარს, მოძრაობას, ვორდინგით, საქმით და ასე შემდეგ და რაღაცა პოზიციები დაემთხვა კონსენსუსური კომპრომისული გადაწყვეტილებები იქნება, ეს ძალიან კარგია. მაგრამ ესენი საერთოდ სხვა სიხშირეზე არიან, რომელიც არ არსებობს ბუნებაში. თუ იმასაც შევამჩნევთ, რომ ერთი მხრივ ეროვნულ იდენტობაზე, შენს ისტორიაზე, კულტურაზე დარტყმების მიყენება არის ვიღაცების მიზანი, მეორე მხრივ მეორე ფრონტია ამ ქვეყანაში მიზანი, ამას თუ ვილაპარაკებთ, ეს ჩვენი აზრი კი არა, ფაქტებით გამყარებული რეალობაა. ეს ძალადობის ახალისებაა? აქვე დავწენ კიდევ ერთხელ, არა ბატონო, არანაირი ძალადობა აი ამის მთქმელების და ამის ავტორებისგანაც კი არ არის არათუ მისაღები დასაგმობია, დასაჯელია და ასე შემდეგ. განსხვავებული პრეცედენტები არის სტატისტიკური თვალსაზრისითაც კი ევროპულ პარლამენტებში, სადაც მთავრობის სამთავრობო ინიციატივები, გარეთქი ინტერვიუზე და აქაც გავემეორებ, სამთავრობო ინიციატივების რაოდენობა ჭარბობს ხოლმე საპარლამენტო ინიციატივების რაოდენობა და დღეს პირიქით აღმოჩნდა საქართველოს პარლამენტის სტატისტიკას აიღებ თუ არა, რომ 200-ზე მეტი საპარლამენტო ინიციატივა შემოსული და კანონია განხილული და 132-ა თუ არ ვცდები სამთავრობო ინიციატივა. აი ესეთი შეჯერებული სამთავრობო ინიციატივა, ანუ საპარლამენტო ინიციატივებმა რაოდენობრივად გაასწრო, იმდენად აქტიურია პარლამენტი. შემიძლია არ გამოვეხმაურო იმას, რომ ევროპულ სახელმწიფოებში არ არიანო ისეთი სახელმწიფოები, ვისაც პრეზიდენტი ყავს პასუხისგებაში მიცემულიო. ერთი ორი მახსენდება ნამდვილად, ეხლა სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობაში რო არიან მახსენდება, მაგრამ მაგის ჩამოთვლით არ მაგის ჩამოთვლას ჩავანათვლას არ გავაკეთებ, მაგრამ მე ნამდვილად არ მახსენდება ევროპული სახელმწიფოს არც ერთი პრეზიდენტი, რომელიც არის კონტრაბანდისტი და თვით კონტრაბანდას ეწევა. ანგარიშის წარდგენისას პირველმა კანონმდებელმა გაწეული საქმიანობისთვის პარლამენტის აპარატსა და მედიას მადლობა გადაუხადა. რეპორტაჟის ავტორი მეგნარ სავიძე გვერდება პირდაპირ ეთერში. მეგი, შალვა პაპუაშვილი დღეს სხდომაზე შემაჯამებელი სიტყვითაც გამოვიდა, საინტერესო რაზე გააკეთა მთავარი აქცენტები? შალო პაპუაშვილმა დღეს კიდევ ერთხელ უპასუხა იმ ბრალდებებს და შენიშვნებს, რომლებიც მთელი დღის განმავლობაში საკანონმდებლო ორგანოში ოპოზიციის მხრიდან ისმოდა. მან უპასუხა ნაციონალური მოძრაობის წევრების კრიტიკას მიხელ სააკაშვილის პატიმრობასთან დაკავშირებით და უთხრა რომ და შეახსენა რომ მიხელ სააკაშვილის საპატიმროში იმყოფება კონკრეტული დანაშაულებების გამო და ასევე მიუთითა სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებაზეც. ასევე შალო პაპუაშვილმა ისაუბრა კიდევ ერთხელ უკრაინასთან დაკავშირებით, რადგან ეს იყო ერთ-ერთი ის თემა, რომელზეც დღეს ოპოზიციას კითხვები და შენიშვნები ჰქონდა. 2014 წელს, როდესაც საქართველოს პარლამენტმა მიიღო უკრაინის მხარდაჭერის რეზოლუცია, მაშინაც იგივე პოზიცია ჰქონდა ნაციონალურ მოძრაობას, მაშინდელს და მაშინაც მხარი არ დაუჭირა. შემდეგ გამოსცათ, რომ კარგი რეზოლუცია იყო, რომელზეც აღმოჩნდა, რომ თავად არ ჰქონდათ მხარი დაჭერილი. კავა პერიოდი და ამ რეზოლუციაზეც შემდეგ ისევ თქვენ იტყვით, რომ ეს იყო კარგი რეზოლუცია. ქალბატონი ეკა საუბრობდა პოლიტპატიმრებზე და ახსენა მიხეილ სააკაშვილი. მანამ სანამ არ გაუსწორებთ სიმართლეს თვალს, რომ როდესაც ადამიანი, რომელმაც გირგვილანის კვლელებს ხელი დააფარა, რომელზეც სტრასბურგის სასამართლომ თქვა და რაც გაიმეორა ქართულმა სასამართლომ, ვინმე თუნდაც ნაციონალურ მოძრაობაში ეჭვი გეპარებათ, ეჭვი კი არა, თქვენ ამის მონაწილე იყავით, იმ სტრასბურგის სასამართლომ მარტო სააკაშვილს ხო არ დაადო ხელი, დაადო მათ შორის საქართველოს პარლამენტს, რომელმაც კანონმდებლობით შეუწყო ხელი, რომ მართაჯულება არ ახსულებულიყო. აი ამის საპირისპიროდ ქმნით იმ ყალბ რეალობას პოლიტპატიმრობის და ასე შემდეგ. ხო ხვდებით, რომ ამას ვერ ყიდით თქვენ საზოგადოებაში?
Opoziția dres sunt taurobați ca criticarat galmat angarișis musmeni șemde dat oves sacanum de blo organo. Tumțam taurobis garda sacanum de blo organo diplomatiurma corpus mastat oma gram opoziția gadat cutarom am taurobis armumat genlebi patiu sarcemen sacanum de blo organo. Sama sa supa suha dres pirul macanum de blo mada tkvarom diplomatiuri corpusis armumat genlebi dam tauroba misuligo angarișis musmena dara sa parlamento sacmianubași ceasartavat. Madluba megies meginar sa uidzeigo. Ივნისის ბოლომდე დარჩენილ პერიოდში საქართველოს ხელისუფლება ინტენსიურ მოლაპარაკებებს მართავს პარტნიორებთან. მიზანი ევროკავშირის სამიტისთვის მხარდაჭერის კონსოლიდაცია, იმისთვის რომ საქართველომ კანდიდატის სტატუსი მიიღოს. Ამ მიზანს ემსახურება პარლამენტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარის ვიზიტი ხორვატიაში, მაკა ბოჭორიშვილი აღმასრულებელი ხელისუფლებისა და პარლამენტის წარმომადგენლებს ხვდება. ხორვატიამ ზადარი საქართველოს გამოცდილება გაუზიაროს, ეს ქვეყანა ბოლო სახელმწიფოა, რომელიც ევროკავშირში გაწევრიანდა. Ქეთევან ქარდავა გვერდდება Zagrebidan, Keti, mogesalmabit. Mogesalmabit, Horvatiis archevani aris Sakartvelos mkhardaçera, es nishnavs imas, rom rodesats Eurokavshiris tsevri kveqnebis mtavrobis metaurebi da prezidentebi sheikribebian Evropis politikur tsentrshi Bryusselshi 23-24 ivnis im magidastan, sadats gadaçqvetileba unda miigon chveni evropuli momavlis shesakheb. Khorvatia itqvis rom tanakhma, anu erti garantirebuli ki gvaqs ert garantirebul kize akhla akcents vaketebt imitom rom am kveqanashi vimqopebit da ak martavs shekhvedrebs evropastan integratsiis komitetis tavjdomare gadaçqvetileba organizatsiashi konsensusit miigeba da saciroa 27 tsevri kveqnis tankhmoba khorvatias eurokavshirshi tsevrobis 9 tsliani istoria aks amdenive 9 tseli dasjirda am kveqanas kandidatis statusis miigebidan tsevrobamdets amitom gasa Gam gamutstileba gazziarebeli martlats bevri aqs khorvatiel megobrebs sakartvelostvis evropastan integratsiis komitetis tavjdomare dges shekhvda sakhmtsipo ministrs evropul sakmeebshi aseve premier ministris mrchevels romelits iqo mtavari momlaparakebeli rodesats khorvatia unda gatsevrianebuliqo evrokavshirshi maka boçorishvili ambobs rom ganqoba am kveqanashi aris pozitiuri da mas aqs zalyan Dime dimis, rom Horvatis, Helisuplebis, Aromat Gelebi, Aramarto, Sakutar Pozicias, Da Pixireben, Ivnisci, Arame, Dimushaweben, Imis Twisats, Rom Trios, Twis, Samiwe Sahem Tsipos, Twis, Eskadat Squatileba Dadges, Da Sakartolos, Twis Bolos, Mienichos, Candidati Statusi, Racikinebat Singa, Dadgmuli Nabiji, Da Ahali Etapi, Transur Tirtopeps. Horvatia არის საქართველოს მხარდამჭერი ქვეყანა, რომელიც საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესს მტკიცედ უჭერს მხარს და ეს პოზიციები დღეს კიდევ ერთხელ დაადასტურეს შეხვედრებზე ხორვატმა კოლეგებმა. მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ევროკავშირში ევროკავშირის გაფართოების პროცესი და ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი ახალი ქვეყნების იყოს კიდევ უფრო ეფექტიანი. Მათ ბუნებრივი ინტერესი აქვს, რა თქმა უნდა, დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნებთან მიმართებაში, მაგრამ ამ კონტექსტში უნდა ითქვას, რომ აქტიური მხარდამჭერები არიან საქართველოს უკრაინისა და მოლდოვასთვის ევროპული პერსპექტივის გახსნის მოვლით, რომ ჩვენი ხორვატი კოლეგები ასევე აქტიურად დაგვეხმარებიან თავიანთ კოლეგებთან საუბრისას, ევროკავშირის სხვა წევრ ქვეყნებთან კომუნიკაციისას და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ ეს მუშაობა უახლოესი ორი კვირის მანძილზე კიდევ უფრო ინტენსიური იყოს. Horvatiis khelisuflebis tsarmomadgelebs ara ertkhel gauketebiat ganzkhadeba imis shesakheb rom kandidatis statusi aris is autsilebeli nabiji da gadaçqvetileba romelis evrokavshiris liderebma sustad am tveshi unda miigon da gaithvalistinon is geopolitikuri situatsia da saptkhebi romlis tsinashet samive sakhmtsipo dgas da ara marto ukraina romelis saomar mokmedebebshia chveni informatsiit evrokomisia 17 ivnis gamoakveqnebs angarish მივე ქვეყნის შესახებ ჩვენ მაკა ბოჭორიშვილს ვკითხეთ თუ როგორია მოლოდინი როგორ დოკუმენტს ელოდება საქართველოს შეფასებას რეკომენდაციის ნაწილს ვინაიდან ეს უნდა გახდეს საფუძველი იმის რომ მიიღონ გადაწყვეტილება ევროკავშირის ლიდერებმა უკვე სამიტზე
Ավելի դրոմ Եվրոկոմիսիա շեափասեց իմ պրոգրես, ռած սամիվ կեղանաս ակս միղծեղուլի ասոցիրեմի շետանխմապիս իմպլեմենտացիիս կուտխիտ դա զոգադատ Եվրո ինտեգրացիիս կոնտեկշի կատարեպուլի ռեպորմեպիս թուալսածրիսիտ, Եվրոկոմիսիա Եվրոկոմիսիա ջերկի դեմ մուշավոպս ամ դոկումենտ էպսե, ռատքվան դա ակ կոնսուլտացի էպսիսի նիկադիան Եվրոկավշիրիս ծավրկվեքնեպտանացտը, մովելիտրով եսիքնեբա սապուծոլիր, կարգի սապուծոլի Մակա բոճորիշվում մագույիտ խրարոմ խորվատի աշից դա էրոկ ավշիրիս խվա ձյուրի կեղնեպիս դետակալակ էպշից ադաց գայի մարդեպա շեխոդրեպի իվնիսիս սամիտ ամդե սակարտոլո իտխույս թու ռա մոլոդինիակս կարտոլ խաղս դա Եվրոբիս միսախծեղատ դա նեբիսմիերի ինիցիատիվա ռոմելից Եվրո ինտեգրացիաս դա աչկարեպս, ռոգործ բոճորուշուլ մագույիտխրա արիս միսաղեպի սակարտոլոստույս դա ոպիցիալուրի տպիլիսի ամաս մի ես ալմեպա Ուգրայինի սաղմուս ավոլետի տաքտի ուրի սաբզոլու մոգմեդեպը բիարձ գտեպա, Սևերոդոնեցկի դա Սլավիանսկի ոկուպանտը բիսմ թավարի սամիզնիա, թումցա պուտինի զողմիս ասմե խուտ է դղես պրոնտիս խազզը խոլազեց Կադրեպիրո մելից ապետքեպիս մումենց ասախավս, ես Սխարգովի այրդերթի սավաջրո ծենտրի, տրիսրակետա ամսամուկալոքովի եկց գամի սահատեպշի մաշին մողթա, ռոցաշենոբաշի մումխմարեպլեպի արիմ գոպեպոտնեն, սխորպլիշ Հարկովիս ռայոնշի մաղալի սիզուստի սրակատեպիտ գանխործի ոլդը դարտխմը սատանքո կարխանազ է, մի սամքրու էպշի միմ դինարեով դա դազիան է բուլի տանքեպիս դա ճավշան տրանսպորտի օրեպի սաղտգենա, կարդամիսա մաղալի սիզուստ Եսկի թանըմ գզավրուլի կավշիրիտ գադաղեպուլի պոտո մասալա արոմելից մակսար տեկնոլոջիմ գասաջարովա, Սլավիանսկիս չրդիլո դասավլետիտ չուրվեպիս ապետքեպիս գվալի, ամպոտոզ է մարցխենամ խարեսճանց ուզարմազարի Ակտի ուրի սաբուրձոլու մոգմեդեպեպի արձղտեպա կվեղնի սաղմուսավլետ նածիլշի, Սևերոդոնեցկի դա Սլավյանսկի ոգուպանդեպիս մտավար սամիզնե դրչեպա, Հուսուլի ձալևի Սևերոդոնեցկիս ու մետես նածիլզե կոնտրոլսի Հուսետի վերը կոնտրոլեպ Սևերո դոնեցքս, կալակիս ճաբարեպը սմատվիս առավի նապիրեպս, չյենի դամցոլեպի կալակիս խովելի սանտիմետրիստույս Սիպրծույան։ Հուսեպիս գեկ մեբի արշեցուլիլամացուրծ Եվի ամխել սխվելա իմպիրս ռոմելմաց կյղանաշի սամխեդրո դանաշա ուլիչա այդինա, ուգրայինաշի ճալատևիս ծիգնիշե իկնեպա ռոմելսաց դոգումենտուր մտկեց է բուլեպատ դայերթվեղա, խվելա իմ ռուսի սամխեդրո դամնաշավի սակ
frontova situație. Ჩვენ უკვე დავკარგეთ ბევრი ადამიანი, რომ დავთმოთ ჩვენი ტერიტორიები. Ამიტომ საჭიროა იარაღი, პოლიტიკური ერთობა, ჩვენ სირგულივ და ძლიერი სანქციების პოლიტიკა. Დასავლეთ მოკავშირეებს შეუძლიათ მეტი გააკეთონ, რათა რუსეთი მოლაპარაკების მაგიდასთან დასვან. Მათ შეუძლიათ უზრუნველყონ უკრაინას საჭირო იარაღით და დააწესონ მკაცრი ეკონომიკური სანქციები, მათ შორის ნავთობისა და გაზის სრული ემბარგოს სახით. Rusetic și საკუთარ politicas ase kardakar adarebs, pirdapiri mnișolobit. Ekaterinburgshi ukrainuli restornis shesasvols rashistebis simbolo miakhades. Rusul agresiastan gamqlaveba ukrainedebs rogorc shans ara mkholot sakutar mitsatsqalze uzert. Tarobis sakonstitutsio sarchelze prezidenti pirvel komentars aketebs. Salome Zurabishvilma aghmasrulebel khelisuflebas prioritetebi dauzuna. Sakonstitutsio davas politikuri shepasebebi da kritika mokhva. Saparlamento opozitsiashi amtkitseben rom kartuli otsneba Salome Zurabishvilistvis upleba mosilebis shekvetsas tsdilobs. Martveli gundi ki kidev ertkhel ganmartavs rom es ar aris dava prezidentis tsinaamdeg da amsarchels araperi aks saerto politikastan. Საკონსტიტუციო სასამართლომ კონსტიტუციური ჩანაწერი და პრეზიდენტის უფლებამოსილება უნდა განმარტოს. Ჩვენი მომავალი ნამდვილად არ არის დაკავშირებული იმასთან, თუ ვინ დანიშნავს რომელ ელჩს, რა ადგილას და როდის. Მოპასუხე პრეზიდენტმა მოსარჩელე მთავრობას რომიდან უპასუხა. Სარჩელის შეტანიდან მეორე დღეს სალომე ზურაბიშვილმა დუმილი დაარღვია. Ამბობს, რომ ახლა საჩივრის დრო არ არის და დღის წესრიგში უფრო მნიშვნელოვანი საკითხები დგას. Დღევანდელ დღეს საქართველოსთვის ცოტა უფრო მნიშვნელოვანი საკითხები წყდება. Შეიძლება მომოალკვირას, შეიძლება ხვალვე, არ ვიცი ზუსტად როდის. Ამ ყველაფერზე მე უთუოდ გავაკეთებ კომენტარებს, მაგრამ ეს ამის დრო მოვა, როცა ვიქნები თბილისში და როცა ვიმყოფები ევროპის გულში, ჩვენთვის ევროპის გზაზე გადამწყვეტ მომენტში. Თუ ეს გზა გვინდა, ამ გზაზე უნდა მყარად ვიდგეთ და სხვა რაღაცებზე არ ფიქრობდეთ. Აბა როდის არის? Ახლა არ არის დრო კონსტიტუციის დაცვის? Აბა როდის არის? Pasuhis pasuhat, martveli gundidan prezidents utkhres rom kveqnis mtavari dokumenti irgveva da misi datsvis sorda shesaperis droze apelireba absurdulia. Qoveltvis, roisats konstitutsia irgveva da qoveltvis roisats konstitutsiuri uplevamoslebis chartchovtsdeba vinme, zustat amisi droa, rom sakhemtsiposhi taime zgavsi precedentebis dashvebas ar shevegut. Me ver khvtebi rato atqda amastan dakavshirebit ajiotaje, es araris politikuri tema, es aris tsmin და სამართლებრივი თემა. Შესაბამისად, როგორც საკონსტიტუციო სასამართლო განმარტავს ამ ნორმას, შემდეგ ასე გაგრძელდება ამ ორ ინსტიტუტ შორის ურთიერთობა. Vin nișnaus elchebs, sa constituția davas, helisuflebis oponentebi prezidentan dapirispirebis morig mtsteloba tapaseben. Sa parlamento opozitsia shi amtkitseben rom kartuli otsneba Zurabishvilistvis upleba mosilebis shekvetsas tsdilobs. Ქართულ ოცნებას აქვს გამოცხადებული ომი ფაქტიურად ყველას წინააღმდეგ, იმ ხალხის წინააღმდეგ, ვინც ცდილობს დისტანცირება მოახდინოს მათი პოლიტიკური პროექტიდან და გამონაკლისი არც საქართველოს პრეზიდენტი არ არის. Ნაცვლად ამისა, რომ დღეს ქვეყანა ერთიანი პოზიციი იყოს წარმოდგენილი ევროპის წინაშე, აი ქართულმა ოცნებამ მოინდომა და გამონახადა, რომ სწორედ აი ეს ინსტიტუციონალური დაპირისპირება წამოეწია წინა პლანზე. Საქართველოს მთავრობა საკონსტიტუციო სარჩელით ითხოვს განმარტებას. Აქვს თუ არა ზურაბიშვილს ელჩების დანიშნასა და წარდგინებაზე უარის თქმის უფლება? დავის დეტალები მართველი გუნდიდან ირაკლი კობახიძემ გაასაჯეროვა. თქვა, რომ ზურაბიშვილმა დავით ბაქრაძე გაეროში მუდმივ წარმომადგენლად, ხოლო პატეიმნაძე კანადაში ელჩად არ დანიშნა. Პრობლემამ კულმინაციას, როგორც ჩანს, ერთი წლის თავზე მიაღწია და მთავრობამ სამართლებრივ გზას მიმართა. Ვინ უნდა დანიშნოს ელჩები ესახლა სასამართლო? Martlom unda tkvas. David Berzenishvili sakutar upiratesobashi dartsmunebulia skandaluri ganzkhadebebit tsnobili Respublikuri partiis ert-erti lideri amtkitseps rom daumartskhebelia da martvel gunds sheuratskhopeli epitetebit mimartavs. Raiguli sxma Berzenishvilma daumartskheblobashi amaze zusti ganmartebebi dges ar gaketebula, tumtsa misi tanapartielebi sxva opozitsiur partiebtan ertat khelisuflebas Berzenishvilebis tsina aghdeg mizan mimartul kampaniashi adanashauleben. Martvel gundshi ki Respublikur partias tsarsus akhseneben da amboben rom politikur velze darchenis sanatslot am partiisgan qvelapers moelian.
ჩვენ არ დავმარცხებულ ვართ რომელიმე ხელისუფლებასთან. ჩვენზე არ გაუმარჯვია არც ერთ ხელისუფლებას და მითუმეტეს ეს ახლა კობახიძისნაირი მეჩაიე დეპუტატები, ერჯერადი დეპუტატები ვერ დაგვამარცხებენ. დაუმარცხებლობაში თავდაჯერებულმა დავით ბერძენიშვილმა ეს განცხადება საკანონმდებლო ორგანოში გუშინ გააკეთა. მაშინ როცა პარლამენტში პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარის დებატებში გამოსაწვევად მივიდა. რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი დარწმუნებულია იმაშიც, რომ უკვე ათობით წელია ყველა ხელისუფლების მთავარი სამიზნე ძმები ბერძენიშვილები არიან. ეს ყველაფერი კი იმ ფონზე, როცა მათი თანამშრომლობა თითქმის ყველა პოლიტიკურ პარტიასთან დროებით, თუმცა მაინც შედგა. კომუნისტებიდან მოყოლებული ყველა ხელისუფლება ებრძოდა რესპუბლიკურ პარტიასაც და ძმები ბერძენიშვილებსაც. რომელმა იხეირა? Რა იყო ბერძენიშვილის მთავარი სათქმელი, ამის დაზუსტება მისივე პარტიის წევრებს ამცადეთ. ზუსტი განმარტება არ გაკეთებულა, მაგრამ პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე ფიქრობს, რომ ბერძენიშვილების წინააღმდეგ კამპანია მართველი გუნდის პროვოცირებულია. ხელისუფლების დადანაშაულებას დღეს ტრადიციულად სხვა ოპოზიციური პარტიებიც ცდილობდნენ, თუმცა როგორც ჩანს, ზოგიერთი კოლეგისთვის ბერძენიშვილის განცხადებები სრულიად უინტერესო აღმოჩნდა. არ მაინტერესებს რას მოიგეს. გუშინ დადასტურდა, რომ ეს არის ქართული ოცნების კამპანია და ამ ფრაზით შეახსენა დავითმა ქართულ ოცნებას, რომ ასეთი კამპანიები ჯერ კიდევ კომუნისტების დროიდან მოყოლებული იმართებოდა მათ წინააღმდეგ. მნიშვნელოვანი არის ის განცხადება, კრიმინალური განცხადება, რომელიც გუშინ ირაკლი კობახიძემ გააკეთა. ეს გაცილებით უფრო საგანგაშო და საზოგადოებრივად საშიში ფენომენია, ვიდრე ცალკეული პოლიტიკოსების განცხადები, რომელსაც შეიძლება იზიარებდე ან არ იზიარებდე. ოპოზიციისგან განსხვავებით მართველ გუნდში ბერძენიშვილს ჯერ პოლიტიკური წარსული, შემდეგ კი აწმყოც შეახსენეს. ქართული ოცნების წევრების შეფასებით ბერძენიშვილების პარტია პოლიტიკურ ველზე დასარჩენად აკეთებს ყველაფერს, თუნდაც ეს ეროვნული იდენტობის შეურაცხყოფა, ანტისახელმწიფოებრივი ან დამამცირებელი იყოს. ბერძენიშვილმა თავის თავს მიხედონ იქიდან გამომდინარე, რომ ვერც კი ხვდებიან, არ ხვდებიან და უშვებენ ამას, როგორ იყენებენ ყინულნჭრელად საქართველოსში ომისა და ღალატის პარტიის წარმომადგენლები და როგორ იბრძვიან მათი ხელით და პირით ქართული იდენტობის, საქართველოს ისტორიის, ისტორიული მეფეების, გარდა ამისა წმინდანი მეფეების წინააღმდეგ. იმდენი სხვადასხვა მიმართულების პარტია გამოიცვალეს, რომ როგორმე თავისი ერთი ხმა ყოფილიყო პარლამენტში და მუდამ ასე ცდილობენ იტივტივონ წყლის ზედაპირზე არ ჩაიძირონ და არიან აისე რა, ვერც ვერაფერს აღწევენ ვერასდროს და მუდამ სხვასთან პარაზიტობის ხარჯზე ცდილობენ, რომ თავის რამენაერად გავიდნენ იმ ფონს, იმიტომ რომ საკუთარი ამორჩეველი არ ახყავთ. დაუმარცხებელია თუ არა დავით ბერძენიშვილი? ამის გადამოწმება ყველა განვლილი არჩევნების შედეგებით მარტივად შეიძლება. დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ჩატარებულ არჩევნებში რესპუბლიკურმა პარტიამ, როგორც დამოუკიდებელმა პოლიტიკურმა სუბიექტმა, ამომრჩევლების ყველაზე დიდი მხარდაჭერა 2008 წელს 3.78% დაიმსახურა. 2016 წელს ეს მონაცემები 1.55%-მდე შემცირდა. 2020 წელს კი რესპუბლიკურ პარტიას არჩევნებში მონაწილეობა ცალკე სუბიექტად საერთოდ აღარ მიუღია. პარტიის თავმჯდომარე კი 10 მოწვევის პარლამენტში ნაციონალური მოძრაობა ძალა ერთობაშია საარჩევნო სიით მოხვდა. ახლა კი ვნახოთ, რას ნახავთ დღეს იმედი ლაივში. მაგდა ანიკაშვილი და გიორგი ფუტკარაძე გვერდებიან პირდაპირ ეთერში. საღამოშვიდობს. საღამოშვიდობის იმედი ლაივის სტუმარი დღეს პარლამენტის თავმჯდომარე იქნება. საქმიანობის წლიური ანგარიშის წარდგენის და პოლიტიკური დებატების შემდეგ ევროკავშირის გადაწყვეტილების მოლოდინში შალვა პაპუაშვილი ჩვენს ეთერში უპასუხებს ოპონენტების ბრალდებებს, გაგვაცნობს მართველი გუნდის არგუმენტებს და ერთად გავარკვევთ, ვის რა როლი აქვს ევროპისკენ მიმავალ გზაზე. მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების წინ ჩვენ ასევე ვისაუბრებთ ევროპაზე, ღირებულებებზე, რომელიც ევროპასთან გვაერთიანებს და საქართველოს არჩევანზე. ლევან გიგინეიშვილი იმედი ლაივში. დაგველოდეთ, ეთერში ვარ ზუსტად 23 საათზე. დიდი მადლობა, წარმატებული ეთერი. ჩვენს ეთერში რეკლამის როა. რეკლამის შემდეგ ნახავთ საგურამოში სტიქიისგან მიყენებულ ზარალს. ითვლიან საავტომობილო გზაზე მოძრაობა აღდგენილია. ასევე კვლევის კლინიკური ცდის შედეგები კვლევაში მონაწილე ონკოლოგიურმა პაციენტებმა სიმსივნე დაამარცხეს. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ცხოვრების ჯანსაღი წესის პოპულარიზაცია და აქტიური დასვენება თბილისის მერია ახალგაზრდებისთვის მასშტაბურ საზაფხულო პროექტს იწყებს. დეტალებზე კახა კალაძე მთავრობის ხდომაზე ისაუბრა. პროგრამაში 18-დან 29 წლამდე ახალგაზრდები ჩაერთვებიან.
ჯომარდობა კარტინგები, ლაშქრობები, საცურაო აუზი და ველოტური. Ყველაფერი უფასოდ და ყველასთვის, ვინც ჯანსაღი ცხოვრების წესით არის დაინტერესებული. Დედაქალაქის მერია 18-დან 29 წლამდე ასაკის მოქალაქეებს. ზაფხულის ცხელი დღეების სასიამოვნოდ გატარებას თავაზობს. Რეგისტრაცია უკვე დაიწყო. Პროგრამის მიზანია ახალგაზრდებისთვის ხელმისაწვდომი გახდეს სერვისები და მათი დაინტერესება გაიზარდოს ჯანსაღი ცხოვრების მიმართ. Ყოველთვის ვამბობდი და ეხაც გავიმეორებ, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია, კონკრეტული პროგრამების შეთავაზება ახალგაზრდებისთვის, კონკრეტული ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, ახალი სპორტული მოედნების გახსნა, სპორტის ხელშეწყობა არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი და ძალიან მიხარია, დარწმუნებული ვარ, ამ პროგრამაში ბევრი ახალგაზრდა იქნება ჩართული. Საზაფხულო პროგრამაში თავდაპირველად 5000-მდე ახალგაზრდა ჩაერთვება. Ახალგაზრდულ საქმეთა საქალაქო სამსახურში ამბობენ, რომ დაინტერესების შემთხვევაში მონაწილეთა რაოდენობა კიდევ უფრო გაიზარდება. Მერის ინიციატივა ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას ემსახურება. Რეგისტრაცია მოხდება ელექტრონულად yus.tbilisi.g. 20 ივნისამდე ამ საიტზე შეუძლიათ დარეგისტრირდნენ. Აქ იქნება წარმოდგენილი სხვადასხვა ტიპის პროგრამები, ეს არის ჯომარდობა, ეს არის ლაშქრობები, ეს არის ველოტურები. Თავარია იყოს სრულწლოვანი ახალგაზრდა და ამ შემთხვევაში სხვა არაფერი განსაკუთრებული ბარიერი ამ პროგრამას არ გააჩნია. Მაქსიმალურად შევუწყობთ ხელს, რომ ყველა ახალგაზრდა იყოს ჩართული ამ პროგრამებში. Organizația Lașcrobebi UQM Zada a Halgazrdeb Sakutari Gamotstileba Gauziaros. UQM Dagagmilia s-a interesat urebi de islocațiebi, s-a dat sa Lașcrobana Kebi Moetskoba. A Halgazrdul programa Suertteba Veloclubi Geo Ridersit. Ეს არ იქნება შეჯიბრებითი, ეს იქნება უფრო დასვენებითი და აქტიური სფერო, რომელიც იქნება გამართება ითვალისწინებს პატარა ღონისძიებას, ერთმანეთის თვითონ ეს იქნება სტუდენტი თუ ახალგაზრდა ერთმანეთის გაცნობას და დათვალიერებას სხვადასხვა ადგილის, რომელიც არის ეს არის მოიცავს თბილისთან ახლოს ბევრეთი, წოდორეთი, სოფელი ლისი და ასე შემდეგ. Ჩვენი კონკრეტული მიმართულება არის სალაშქრო ბანაკების გაკეთება, რაც თავისთავში გულისხმობს როგორც ლაშქრობას, ასევე საგანმანათლებლო კომპონენტს. Კერძოდ შევასწავლეთ პირველი დახმარების საწყისებს, ნავიგაციის თემას, სალაშქრო კვანძებს. Პროგრამა, რომლის მიზანიც დასვენება, გართობა, რეკრეაციული სივრცეების მოწესრიგება და ხელშეწყობა, 30 ივნისს დაიწყება და 30 აგვისტოს ჩათვლით გაგრძელდება. Ახალგაზრდებს რეგისტრაციის გავლა ელექტრონულად yus.tbilisi.g-ზე შეეძლებათ. Საგურამოში სტიქიის განმიყენებულ ზარალს ითვლიან ადგილზე ინტენსიურად მიმდინარეობს გაწმენდით სამუშაოები. Საავტომობილო გზაზე მოძრაობა უკვე აღდგენილია, აღმოფხვრილია ელექტროენერგიის მიწოდების პრობლემაც. Აი ამ ხეივანზე ხომ ტონა ნახევარზე მეც კრეფავთ ხოლმე რა. Და ალბათ 2 კილოც აღარ მოიკრიფება ეხლა. დაზიანებული სახლები და ეზოები, განადგურებული ნათესები, დახოცილი შინაური ფრინველი. ასეთია სიტყვის შედეგი საგურამოში. Მოსახლეობა ამბობს, რომ ძლიერმა წვიმამ ზიანი მიაყენა მათ საკარმი დამონაკვეთებს, ასევე დაიტბორა სარდაფები. ვერაფერი ვერ მოასწარით, ისე უცებ დაიწყო ყველაფერი, რომ დაბნეულები და ის ვიყავით. დატბორდა ყველაფერი. Სულ გაფუჭებულია მთლიანად ყველაფერი იქ, რაც ქონდა კიტრი, ლობიო, სულ ჩატანილია მიწაში. სიტყვა იყო, ნუ არ ვიცი, ესეთი სტიქია არ ყოფილა. Სულ დაანგრია, ხეხილი აღარ არის, ვაზი აღარ არის. სახლებში შემოგვივარდა წყალი, ნაგავი მოქონდა იმას გზიდან. ჭიშკარი, აი ეზოს ჭიშკარი, ეს ყველაფერი რაც ყრია, იმხელა ისინი აი გაღუნა შემოანგრია. უხინალეკის შედეგად ზედაზნის მთიდან წამოსული ნიაღურის გამო ჩაკეტილი ცენტრალური გზა ავტომანქანებისათვის გვიან ღამით გაიხსნა. ადგილზე მძიმე ტექნიკის საშუალებით გაწმენდითი და აღდგენითი სამუშაოები მიმდინარეობდა. პარალელურად მიმდინარეობს სამუშაოები შიდა გზებზე, ასევე იწმინდება სანიაღური არხები. Ამ გზას რომ არა აქვს გაკეთებული თავის დროზე წესიერად სპორტი გასასვლელი წყლის არხი, მთელი წყალი ზევიდა ჩამოსული გადმოდის ეზოებში და ეზო, მიწა, ყველაფერებია. აი ბედა ხერები დარჩა, ხო და? Მარა ისეთი დაპირებები არის ჩვენი ცხეთის გამგეობიდან და გუბერნიდან, რომ აი გული გაგვიკეთდა ხალხს. ეზოები დატბორა და ზები გადაკეტა, იმიტომ რომ საგურამოში მოგეხსენებათ, რომ გაიჩეხა ტყეები. უხმანალეკმა საგურამოში ელექტროენერგიის მიწოდების პრობლემა შექმნა, რომელიც მთელი ღამის მუშაობის შედეგად უკვე აღმოფხვრილია. პარალელურად მიმდინარეობს ზარალის დათვლა. Სპეციალური კომისია სწავლობს რა ზიანი მიაყენა სტიქიამ მოსახლეობას.
Adgilobri Khelisvlebas aktivuri komunikatsia aqt mosakhleobastan, shekmilia zarali zamtruli spetsialuri komissia, romelis itulis miqenebul zarals da samushavebi gavgzeldeba manam sanam qela lokatsiaze ar aghmoiproba problema. Ekha mizinareols shida saubno gzebis gatsmenda, aseve saniagure arxebis gatsmenda, mobilizebulia tehnika, adamianuri resursi da 24 saatian rejimshi gavgzeldeba mushaoba. Zlierit s-a imedat setro, s-a gurama și gușin s-a gama staitro. Uhmanalek ma probleme bi s-a gurama smim de bare soplepsi cekmna. U precedentul daugerebeli da imedis momcemi, a se șepasta storina Zlavski Boskulevski clinic uric tis ședegebi romelic New York și Chatar, da kuleva și monacile kvela onkologiuri pacienti am žemat simsimnis garešic chorobs. Ma cam kurnalut preparati dostarli ma bi gamo iganes medicamentma as procentiani efektiano bačuena. Ekima mitkhra rom simsiune agar maqs es sasaulia. Samkaro gacherda, ver vijerebdi, ar velodi aset shedeks, ver ki tsarmomedgina, rogori iknebode chemi tskhovreba am klinikur tsdashi monatsileobis gareshe. Am kulevam chemi sitsotskhle ixsna. Chemi tskhovreba sheitsvala, me tsotskhali sasauli var, kibo agar maqs, qovelgvari operatsiis gareshe. Am ადამიანებს სწორი ნაწლავის კიბოს დიაგნოზი აერთიანებდათ, თუმცა მათი სიმსივნე გაქრა და ეს მცირე მასშტაბიანი კლინიკური ცდის შედეგია. Კვლევის ფარგლებში მკურნალობა ქიმიოთერაპიის, სხივური თერაპიისა თუ ქირურგიული ჩარევის გარეშე, კერძოდ პრეპარატ დოსტარლიმაბის გამოყენებით ჩატარდა. ცდაში მონაწილე 12-ვე პაციენტის კიბო რემისიაში წარმატებით გადავიდა. 100%-იან წარმატებას თავად კვლევის ავტორებიც არ ელოდნენ. შთამბეჭდავი რამ მოხდა, არავინ ველოდით ასეთ შედეგს. Bismieri oncologii soțneba medicamentebze aseti reagireba nahos. Gasaotsari efekturobit imushao preparatman titkmis qovelgvari toksikurobis gareshe. Chveni patsientebi mkurnalobis shemdeg taws shesanishnavar gznoben. Mati sxeuli normalurat funktsionirebs. Andreas Sersek ma atobit sva kolegastan ertad klinikurits da dostarlimabis gamoqenebit New York-shi Sloan Kettering-is sakhelobis onkologiuri tsentris bazaze chaadara kulevis shedegebi prestijul სამეცნიერო ჟურნალში გამოქვეყნდა მკვლევარებმა. პირველად გამოსცადეს იმუნოთერაპიული მედიკამენტების ეფექტურობა სწორი ნაწლავის კიბოს წინააღმდეგ. მკურნალობის სრული კურსი 12 პაციენტს ჩაუტარდა, რომელთა სიმსივნე გენეტიკური მუტაციებით სახელად დაუმთხოველი რეპარაციის დეფიციტით გამოირჩევა. ასეთი პაციენტები ნაკლებად რეაგირებენ ქიმიოთერაპიასა და რადიაციულ თერაპიაზე. 12-ვე პაციენტმა მკურნალობის შედეგად კლინიკურად სრულყოფილი პასუხი აჩვენა. Martalia este mcire mashtabis kuleva, tumca misi shedegebi gvadzlevs simets da upro med molodi. Saciroa kide upro medi da mashtaburi kulevebis chatareba. Am kulevis unikaluroba imashia rom kulevis titueuli monatsile remisiashi gadavida. Mzgavsi ra maras odes momkhtara. Am patsientebis shemtkhovashi kibo gakhra da tselitsadze meti archans. Tumca es jer kidev adreuli etapia. Tuki 60 tselitsatshi kulav igive surati gvekneba amis shemdeg davitsqebt saubars aris tu ara es kibos tsamali. Saubaria tu ara gankurnebase. Როგორც კვლევაშია განმარტებული, საჭიროა უფრო ხანგრძლივი დაკვირვება იმის დასადგენად, თუ რამდენ ხანს გაგრძელდება პაციენტებში იმუნოთერაპიის ეფექტი. Მეცნიერთა ჯგუფი იმავდროულად გეგმავს იგივე კლინიკურიც და ჩაატაროს სხვა მსგავსი მუტაციის მქონე სიმსივნეებში, როგორებიცაა კუჭის, პროსტატისა და პანკრეასის კიბო. მართალია, მკვლევარები აღნიშნული შედეგების უპრეცედენტო და იმედის მომცემ ხასიათს აღიარებენ, თუმცა იმასაც განმარტავენ, რომ კიბოს წამლის მისაგნებად კიდევ გრძელი გზაა გასავრელი. საქართველოს და გაერთიანებულმა სამეფომ ისეთი სტრატეგიული პარტნიორობა განავითარეს, რომელიც მრავალსაუკუნოვანი მეგობრობისა და კავშირების შენების პროცესში იზრდებოდა. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა დედოფალ ელისაბედ მეორის პლატინის იუბილეს აღსანიშნავ ღონისძიებაზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. მთავრობის მეთაურმა საიუბილეო თარიღი მიულოცა გაერთიანებული სამეფოს დედოფალს, ბრიტანელ ხალხს, თანამეგობრობის წევრებს და მათ ჯანმრთელობა, მშვიდობა და კეთილდღეობა უსურვა. Dedopal Elisabet Meoris Platinis jubilesadmi mizghnil sazaimo ghonizebas, romelis gaertianebuli samepos saulchushi gaimarta sakartvelos aghmasrulebeli da sakanomdeblo khelisuflebis samokhalako sektoris diplomatiuri korpusisa da saertashorisu organizatsiebis tsarmomadgenebi daizmo.
First of all, thank you very much. Უპირველეს ყოვლისა, მადლობას მოგახსენებთ მისი უდიდებულესობის, დედოფალ ელისაბედ მეორის პლატინის იუბილეს აღსანიშნავ ღონისძიებაზე მოწვევისთვის. ქართული ხალხის სახელით მაქვს პატივი მის უდიდებულესობას, მთელ ბრიტანელ ხალხს და თანამეგობრობის წევრებს მივულოცო და ყველა თქვენგან ჯანმრთელობა, მშვიდობა და კეთილდღეობა გისურვოთ. საქართველომ და გაერთიანებულმა სამეფომ ისეთი სტრატეგიული პარტნიორობა განავითარეს, რომელიც მრავალსაუკუნოვანი მეგობრობისა და კავშირების შენების პროცესში იზრდებოდა. Ნებული სამეფო ყოველთვის იყო ქვეყანა, რომელიც ჩვენს ხალხს აღაფრთოვანებდა თავისი უნიკალური კულტურითა და ტრადიციებით. თქვენი ქვეყანა წარმოადგენს სრულყოფილ მაგალითს იმისა, თუ როგორ შეიძლება ტრადიციები და კულტურა აძლიერებდეს თანამედროვე სახელმწიფოებრიობას, რომელიც ეფუძნება თავისუფლების, დემოკრატიისა და დამოუკიდებლობის პრინციპებს თითოეული ინდივიდისთვის. ასეთ განსაკუთრებულ დღეს მოხარული ვარ აღნიშნო, რომ ჩვენი დიდი ხნის წინ დამკვიდრებული მეგობრობა გაგრძელდება მშვიდობისა და განსაცდელის პერიოდშიც და ასახვა ჰპოვა დღევანდელ პოლიტიკურ და ეკონომიკურ პარტნიორობაში საქართველოსა და გაერთიანებულ სამეფოს შორის, სტრატეგიული პარტნიორობისა და თანამშრომლობის შეთანხმება, უორდროპის სტრატეგიულ დიალოგთან ერთად, ის ორი მნიშვნელოვანი პოლიტიკური ფორმატია, რომელიც ახალ შესაძლებლობებს ხსნის ყველა სექტორში ჩვენი ორმხრივი თანამშრომლობის შემდგომი გაფართოებისთვის. ის ფაქტი, რომ უორდროპის სტრატეგიული დიალოგი ბოლო წლების განმავლობაში გარდაიქმნა თანამშრომლობის მთავარ პლატფორმად, არამხოლოდ სიმბოლოა იმისა, თუ როგორ იდგამდა ფესვებს ჩვენი პარტნიორობა ჩვენს კულტურაში, არამედ ჩვენ საერთო ღირებულებებსა და იდეალებზე დაშენებულ საომალო მიზნებსაც ეხმიანება. საქართველოს ევროატლანტიკური მისწრაფება არის ჩვენი ხალხის არჩევანი და აწლეულების განმავლობაში ჩვენს რეგიონში და მის ფარგლებს გარეთ მშვიდობის, უსაფრთხოებისა და თავისუფლების უზრუნველსაყოფად წარმოებული ბრძოლა. ჩვენი პარტნიორების მადლობელი ვართ საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობისადმი, ისევე როგორც ჩვენი ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე მტკიცე მხარდაჭერისთვის. ვიმედოვნებთ, რომ ჩვენი პარტნიორობა კიდევ უფრო გაღრმავდება დემოკრატიისა და რეფორმების კვალდაკვალ. დღეს საერთაშორისო საზოგადოების ერთობლივი ძალისხმევა და რეგიონული პარტნიორების მხარდაჭერა ძალზე მნიშვნელოვანია უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის სამხედრო აგრესიის კონტექსტში. ეს ერთობა გადამწყვეტ გზავნილს აწვდის ყველას, გზავნილს, რომ ჩვენ არ ვართ მარტო. ამ მნიშვნელოვან მომენტში, ვიდრე ჩვენი ევროპელი პარტნიორების პასუხებს ველოდებით, ჩვენი ერთიანობა აუცილებელია რეგიონში მეტი უსაფრთხოებისა და სტაბილურობის უზრუნველსაყოფად. მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო ყველას და მოგილოცოთ მისი უდიდებულ სობის პლატინის იუბილე. ბატონო პრემიერ-მინისტრო, მინისტრებო, ძირფასო სტუმრებო, კოლეგებო, მეგობრებო, მოგესალმებით. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. მე ძალიან მახარული ვარ დღეს ხართ ჩვენი სტუმრები ბრიტანეთის საელჩოში და შეგვიძლია ერთად ვიზეიმოთ დედოფლის დაბადების დღე. არ მინდა მეტი ქური მოგშრათ. So I'm going to carry on in English. ბატონო პრემიერ-მინისტრო, მინისტრებო, ძვირფასო სტუმრებო, კოლეგებო, მეგობრებო, მოგესალმებით. კეთილიყოს თქვენი მობრძანება. მე ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს ხართ ჩვენი სტუმრები ბრიტანეთის საელჩოში და შეგვიძლია ერთად ვიზეიმოთ დედოფლის დაბადების დღე. არ მინდა მეტად მოგჭრათ ყური და ამიტომ ინგლისურად გავაგრძელებ საუბარს. გადაჭარბების გარეშე ვიტყვი, რომ განსაკუთრებული ღონისძიებაა ჩემთვის და ბრიტანეთის საელჩოს მთელი გუნდისთვის. რეალურად განსაკუთრებულია, რადგან ბოლო ორი წლის განმავლობაში პირველად გვეძლევა ამდენი სტუმრის და მეგობრის საელჩოში მიღების და ზეიმის შესაძლებლობა. მე და ჰელენი პირველად გმასპინძლობთ თქვენ ამდენი ხნის შემდეგ. მიღება განსაკუთრებულია იმდენად, რამდენადაც მისი აღმატებულების პლატინის იუბილეს ვზეიმობთ. წლევანდელ წელს ეს თარიღი განსაკუთრებულ მნიშვნელობას იმითაც იძენს, რომ დიპლომატიური ურთიერთობების ხელახლა დამყარებიდან 30 წლის იუბილეს აღნიშნავს გაერთიანებული სამეფო და საქართველო. ამდენად მსოფლიოში მიმდინარე გამოწვევების მიუხედავად, იქნება ეს კოვიდის შედეგები თუ ადამიანთა გარდაცვალებით გამოწვეული საშინელი დანაკარგები, ა რუსეთის ხელისფათური უკრაინაში დღეს მაინც ზეიმის დღეა. ის ყველა სიახლე Sky-ის ნობით იმედი ნიუს ჯიზე, წინ კი დიმიტრი ოგოლაძე და სპორტის სიახლე ვიგელით. ნახვამდის.